ნახოთ იმ ვიდეოს, რომ მოსაც ჩვენი მაყურებელი ორშაბათობით ალბათ განსაკუთრებით ელოდება. ხომ უნდა შემოგვიერთეს მსმენელიც ამასაც რა თქმა უნდა ვიტყვი, უნდა შემოგვიერთეს მიხეილ ცაგარელი და უნდა შემოგვიერთა რადიო იმედის მსმენელები, რომლებიც ახლა უკვე უსმენენ იმედის პირდაპირ ეთერს და გაიგებენ როგორ უნდა შევიარაღდეთ, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ იმისთვის, რომ ეს კვირა იყოს ძალიან წარმატებული და ბედნიერი. მე სხვა ვერსიას არ განვიხილავ. მოგესალმებით, ყურებთ იმედს. მოგესალმებით. მშვიდობა თქვენსკენ. კი ბატონო, კი ბატონო. ეს კენა ხდება მთავარი ეს არის. ჩვენსკენაც მეტნაკლებად მშვიდობა, მაგრამ მინდა ესე იგი პატარა მცირეოდენი ასეთ ექსკურსი გავაკეთო უახლოესეთ კვირაში, უფრო ორ კვირაში. ანუ მოდით ესე ვთქვათ, დღეიდან 5 რიცხვამდე მარტისა, თებერვა მარტის ზონაში შედარებით ცოტა დაძაბული სიტუაცია. ხო, ცოტა არასტაბილურობა. ამ ორი თვის განმავლობაში, ამიტომ ეს პერიოდია, თუ ფაქტობრივად ორ კვირიანი ცოტა ფრთხილა წინდახედულად გავლოთ. ეხლა მოკლედ რო ვთქვათ, ესეთი ინფორმაცია რომ მაგაზობთ. Ну, имаში რომ დედამიწის ენერგეტიკა ცოტა სუსტდება და ამიტომ ემოციურობა, გზნობიარობა და მე შემო თან თავზების ზონაში ვარ. ილუზიები, თვითმოტყუების ტენდენცია, სხვადასხვა სახის არასტორი ინფორმაციის მიღების ტენდენცია, ცრემლები, სენტიმენტალურობა, გეგმეტი რომანტიზმი და ასე ყველაფერი წინა პლანზე წამოიწევს, ხო? გასაგებია, ხო, თქვენ? ზურა მომიჯექი კიშკებისთვის, ზურა კარგად გამოსახია და ეს ყველაფერი კი ბატონო. ეხლა შევეკარგებ, აქედან გავუდარეთ. ჩვენ ხე რამდენიმე დღეს მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება. მაგალითად, ხვალ გავფრთხილდით ორ პირ ადამიანებთან ურთიერთობა არ კონდეს განსაკუთრებით საღამოს საათებში. ორ პირ არის და ორ პირ ადამიანია. ბერმა იცის, მაგრამ აიც მიდის ამ კონტაქტზე. ხო, ამიტომ გავფრთხილდით. კი ბატონო, აი ეს მომენტი არის. ეხლა მეორე მომენტი, ესე იგი 4 შაბათი თქოს ყურადღებას, ოდნავ მაინც საეჭვო რეპუტაციის ადამიანებისგან ეკავით შორს. მოტყუების თელობა, თქვენი გაცურების თელობა, მათ შორის საკორწინო აფერისტობის თელობა, აგ რადიკალურად ბატულობს 4 შაბათს, განსაკუთრებული ენერგია აქვთ მათ და განსაკუთრებული შარმი და კარიზმა. და იღავით ყურადღებით, რომ აქ შეცდომა არ დაუშვათ, ხო? პარასკევს ეცადეთ, რომ რაც არ უნდა მაცნობელი იყოს, ხელშეკრულებას ხელი არ მოაწერთ. იმიტომ რომ ის მერე არ იმუშავებს, ან მოგიხდება თავიდან გადახედვა პარასკევს. მოგიხდება მისი შემდეგ გადახედვა თავიდან ხელმოწერა და ასე შემდგომ წვალება, ხო? და მე ვაქცევთ ყურადღება ესე შაბათს, იაფასიან ამ პროდუქტებს, ან რაიმე ნებისმიერ ნივთებს ვიყიდეთ. ის არ გამოგადგებათ, ან გაფუჭებული იქნება, ან მე რაღაც სხვა სახის პრობლემების წინაშე დადგებით. ამიტომ ამას მოვერდოთ მაქსიმალურად, ხო? ამ კვირის განმავლობაში ამდენგორმა ტენდენციებს მარიჩინონ თავი. ეხლა იმედია, იმედია, კირჩხიბებო, იმედია რომ გუშინდელი ახალმთავრობა შვიდად გაიარეთ და მეტნაკლებად სტაბილურად ხართ, ეს უკვე კარგია და ახლა გავითვალისწინოთ რა ელიზოდიაკოს ნიშნებს, რა ტენდენცია მოსაუნელი, რადგან დედამიწა ორკურთინა რგოველისგან გადადის, ყოველშემთხვევაში კირჩხიბებს საფი არ გემოქრებათ, უნდა გითხრა ვერძიდან დავიწყოთ, აი ვისაა ყველაზე დიდი პრობლემები. იმიტომ რომ ერგოტონუსი მათი კლებულობს, ამიტომ ჯანმრთელობა არასტაბილურია, ამდენ საქმე მოითხოვს აქტიურ მოქმედებას. ისინი კიდე დაღლილები არიან, შესაბამისად ემოციური გაღიზიანება მატულობს, ამიტომ ხოლმე ვერძებს. არავითარი აქვს სესხის აღება, სესხის გაცემა. დიდ პრობლემებს შეიქმნით ეს ყველაფერი. არავითარი ბანკი და მითუმეტეს სესხის გამოტანა აქვს. არავითარი ნდობა ადვილად ადამიანებისა, ისე რომ არ გადაამოწმოთ ინფორმაცია, მოტყუებული დარჩებით. და არავითარი ზედმეტი სარისკო მოქმედებები. ეს გახდება სერიოზული თქვენი ფიასკოს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი. აქ უკვე გახსოვდეთ ინტრიგები, ჩორები თქვენ ზურგს უკან მატულობენ, რაც დაძაბავ სიტუაციას როგორც სახში, ასევე სამსახურში. მეტი დიპლომატია, თავდაჭერა, მოთმინება. ყველა სახის ურთიერთობების ან მოქმედებების მიმართ. ესე იგი, ახალ საქმეებს მაინც უკვე უნდა დაიწყოთ. ყოველდღიური საქმეებით შემოიპარგლეთ, თქვენთვის სასურველი ადამიანებთან კონდეთ ურთიერთობა. რაც შეიძლება კუროს, ცვლილებების სერიოზული დროა, კუროებო. სერიოზული ცვლილებების სიო უბერავს თქვენს ცხოვრებაში, გაუშვით ის ადამიანები, რომელიც ხელს უშლიან თქვენს წინსვლას და განვითარებას. გაუშვით ის ყველაფერი, რაც ხელს უშლის თქვენს ამ შემთხვევაში თვითგამოვლენას. არ დაგიჭირთ, გასაგებია, მაგრამ გაუშვით, იმიტომ რომ უნდა მოვიდეს ახალი. იმისთვის რომ თქვენ ახალი პერანგი ჩაიცვა, ძველი უნდა გაიხადოთ. ხო, ზუსტად ეს მომენტია. გაუშვით ის ძველი, რომ შემოვიდეს სიახლე. გაუბეროს ამ სიახლემ. ეს ეხება ყველაფერს, მაგრამ გახსოვდეთ, რომ ამ კვირაში მოსალოდნელი ასევე მნიშვნელოვანი დაძაბულობა ხელსგონელ პირებთან, გავლენიან პირებთან მიმართებაში. ამას შეიძლება დაძაბოს ურთიერთობა როგორც სახში, ასევე სამსახურში. რის გამო შეიძლება შეგეცვალოთ გეგმები, შეიძლება ზოგიერთ კონტაქტს დაჭირდეს ახალი საქმის დაწყება ამასთან დაკავშირებით, ან საერთოდ ახალ სამსახურში გადასვლა. ყოფებს თქო მაქსიმალურ ყურადღებას იმ კუთხით, რომ თქვენი აბსოლუტურად უსისტემო მუშაობა, აბსოლუტურად ზედაპირული დამოკიდებულება საქმისადმი აკმატულობს და თავარია უპასუხისგებლობა. რაც შეიძლება გახდეს მიზეზი დაძაბულობისა როგორც სახში, ასევე სამსახურში. თხილად ამიტომ პარტნიორულ ურთიერთობებს
მოძრაობის მიმართ, ზოგიერთი პარტნიორი უკმაყოფილო იქნება თქვენი პოზიციით. რას დაძებავს ურთიერთობას ბიზნეს სფეროში, დაძებავს ურთიერთობას კოლეგებთან ურთიერთობაში. ამიტომ უსისტემო მოქმედება აქ ყოველთვის იკრძალება. მაქსიმალური პასუხისგებლობა ეგა საკუთარ თავზე ნებისმიერ თქვენი სიტყვის ან მოქმედების მიმართ. წინამდებ შემთხვევაში ეს იქნება კონფლიქტების დანაკარგების პირობი, რის გამო შეიძლება მნიშვნელოვანი შანსები დაკარგოთ როგორც საქმეში, კარიერული კუთხით, ასევე ბიზნეს პროექტების კუთხით. გერჩხებებო, ჩემო დარგებო. ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი. ენერგოტონუსი თქვენ მატულობს, თქვენ ხართ უფრო შარმიანები, ქარიზმატულები, შესაძლებლობები წარმატებისა ყველა დონეზე გეძლევათ. ამიტომ შანსი იმისა, რომ იდეების პროექტების რეალიზაციის კუთხით, იდეების რეალიზაციის კუთხით და მატერიალური მდგომარეობის გამოძიების კუთხით. კი, ყველაფერი გასაგებია. გინდა პირადი ურთიერთობები, გინდა პროფესიონალური წინსვლა, ყოველხრივ ეხლა ზუსტად თქვენი დროა. ამიტომ ვიაქტიურებთ ერთადერთი თხოვნა, ცოტა მეტი თავდაჭერით, იმიტომ რომ აი ფური ამდენად მატულობს ახლა თქვენში, რომ თავდაჭერის ნაკლებობა შეიძლება ცოტა ხელი შეუშალოს ეს. ხო და არა, თავარია ზუმიერებას არ გასდეთ. მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ა როგორ უწკინავს თვალები შეხედე. ა ეს უკვე კერჩხიმის ელემენტია თქვენი დროა და ჩა. რაც შეეხება ესე იგი, რაც შეეხება ახლა ლომებს, აი ვიჭირდება ცოტა მეტი სიფრთხილე. იმიტომ რომ ძველმა შეცდომებმა, ძველმა შეუსრულებელმა, ვალდებულებებმა, არასწორმა პოზიციამ ადრე დაკავებულმა, აი ხა შეიძლება ეჩინოს თავი და ეს მოთხოვონ. ამა შეიძლება დაძებოს სიტუაცია როგორც სახლში, ასევე სამსახურში და ეს გახდეს მათი წარმატებლობის ერთ-ერთი მიზეზი. ამიტომ მაქსიმალური სიფრთხილე, არავითარი ახალი საქმეები, არავითარი მნიშვნელოვანი ხელშეკრულებები ეხლა ლომებს ჭირდება შვიდ ცხოვრებისურ რიტმზე გადართვა და ძველი შეცდომების გამოსწორება. ეს პერმართალია უძლიათ კაცო. მართალია არ შეამოვნებს ახლა მის უდიდებულესობას ლომს ამ დაგვერამის გაკეთება, მაგრამ კოსმოსი მოითხოვს იმისთვის, რომ მათ დაიწყონ ახალი ეტაპი ცხოვრებისა და 21 მარტიდან ეწყება ძალიან კარგი პერიოდი. ამიტომ იქამდე უნდა გაასუფთავონ პლატფორმა, რომ იყვიან ამ ძველი ვალებისა და ვალდებულებებისა, რომელსაც თავის დროზე არ შეასრულებს. ესე იგი ზოგიერთ მეფესაც უწევს გააკეთოს ისაც არ უნდა. აუცილებლად თუ არ გააკეთებს ის ჯერ. თავის ფეხითაც ხოდადის სადღაც. თავის და ისტორიულად შეკეთოს რაღაცა. ხო, აუცილებლად რა შეიძლება ქალწულებს, აი ქალწულებსაც ისე როგორც კურავს სიცვლებების დროა. სხვა შეიძლება რადიკალურად შეიძლება შეეცვალოს სამხედრობა. ის რაც ადრე მოწონდა, ეხლა აღარ მოწონს. გინდ საქმეში, გინდ ურთიერთობებში. ამიტომ რაც არ მოწონდა, ხო შეიძლება რომ მოეწონოს ახლა მაინც. შეიძლება ესეთი რამეც მოხდეს. კი ბატონო, ყოველ შემთხვევაში ეს არის პერიოდი, რომელიც რადიკალურად ცვლის მის ურთიერთობებს პარტნიორებთან. ხო, არა, ეს უკვე მისი პირადულია ნოუ-ჰაუ, ასე ვთქვა. მაგრამ ფაქტორია გვაგზობინა, რომ ეს თემა მას აინტერესებს ისე როგორც გოდერძის. ორივე ქალწულებთან რაღაც დიდ კავშირში არის. ხო, ყოველ შემთხვევაში რადიკალური ცვლილებების პერიოდია. შეიძლება სოფხედელობის შესვლამ გამოიწვიოს პარტიო ურთიერთობებში გაუმჯობესება ამ ურთიერთობებისა სხვა კუთხით დაინახავენ უცე პარტნიორებს და მათ შორის მათ დადებითვისებებს, რასაც სხვა დროს ვერ ხედავდნენ. ამიტომ ძალიან კარგი პერიოდი შეიძლება ახალი საქმის დაწყება, ახალი იდეა პროექტების განხორციელება, ახალ სამსახურში გადასვლა, ანუ სიახლეების სიუაშკარად ქალწულის ცხოვრებაში დაუბერავს ამ პერიოდში. და ენერგოტონუსიც მატულობს, მათ შორის უფრო აქტიურები და უფრო ენერგიულები ხდებიან. რა შეიძლება სასწორებს? სასწორი აქ გზნობს, რომ ცოტა იღლება. ანუ ცოტა ენერგოტონუსი აკლდება, იმუნიტეტი ეცემა, უნდა მეტი დასვენება, ცოტა დრო სტარება, ცოტა სასიონე, ამ დროს საქმე ისე აწვება. არასწორს ამის საშუალებას და პირიქით, ვალდებულებები აქვს იმდენი და ისე აქტიურად უხდება მოქმედება, რომ ესე იგი ძალიან ემოციურად იძგუნება ამის გამო. ესე იგი ერთი რამ გაითვალისწინოთ სასწორებო. გასაგებია, რომ თქვენ ახლა მეტად გინდა დასვენება, მეტი სიამოვნების მიღება, ვიდრე შრომა, მაგრამ გადაუდებელი საქმეებია. ამიტომ ეს საქმეები აუცილებლად უნდა შეასრულოთ, მაგრამ ამასთან ერთად დრო როგორც კი მოგეცემათ დაისვერეთ. და ცოტა სასიამოვნო პოზიტივიც მიიღეთ. ანუ ეცადეთ, რომ საქმე და სიამოვნება დაახლოებით თანაბრად გაერთიანონ. რა შეიძლება მორიელს? ძალიან აქტიური ხდება, ძალიან ენერგიული, ძალიან ქარიზმატული, ძალიან ინიციატივიანი. სხვა შორის საქმეანი კუთხე ძალიან ბევრი წარმატების შანსები ეძლევა მას. უდავოდ თანდათან გაუმჯობესებს მატერიალურ მდგომარეობას, ბიზნეს პროექტებში ჩაერთვება კი ბატონო, მაგრამ ერთი პრობლემა აქვს, ეს მაგრამ არსებობს რაღაც. რა? აი სასიკეთო დანიშნულებები და გამოდირა შემოდის ეს მაგრამ უკვე არაცულიდან. აბა, ზედმეტ აზარში შედის, ზედმეტ ეიფორიაში შედის და იმდენად დიდი აქვს უკვე თვითრწმენა, რომ ამის შედეგად ის რაც აქამდე შექმნა, აი შვალაფერი შეიძლება დაინგრეს და დაემხოს თავზე და ვერ მიხვდეს რატო, იმიტომ რომ იმას აღარ მეაქცია ყურადღება. იმდენად გადაერთო ახალ საქმეებში, იდეების პროექტების რეალიზაციაში და იმდენად წარმატებულია და იმდენად გახარებულია, რომ აი იმას არ მეაქცია ყურადღება და რასაც აღშენებდა წლების განმავლობაში, ის შეიძლება დაემხოს. ამიტომ უნდა კირჩხიბი, რომ წინი ხედავ. აჰა, ხედავ, გასაგებია. ჩვენ მე მგონი გავიგეთ საეთიყო მიმართული ეს ყველაფერი პრივატულად. ყოველ შემთხვევაში ამ ხრივ იყოს ცოტა ფრთხილად ზედმეტი აზარტული თავისი მოქმედებების და ემოციების და უნებების მიმართ. აქ ყველაფერი ზომიერების პარალელში უნდა მოქცეს. და შეიძლება ჩვენს ოთარს, ანუ შვილდოსნებს ამ შემთხვევაში, შვილდოსნებო, მით უმეტეს მივლოსნებო ცოტა შეამცირა თქვენი აქტიურობა. ეს არის პერიოდი, როდესაც
საზოგადოებრივი აქტივობა შემოწმებელი ხდება, ზედმეტი ხდება საზოგადოებრივი და შეიძლება გააღიზიანოს ზოგიერთი და სწორია. კოსმოსი ითხოვს გვენგარას, მეტი დრო ყურადღება გადართოთ საოჯახო ურთიერთობებს, შვილებთან მიმართებაში, შეიძლება ახლობლებთან მიმართებაში დაგჭირდეთ არამარტო დახმარება ფიზიკური, არამედ ფინანსურიც. ამიტომ ძირითადად დრო გადმოდის საკეთ თქვენ გინდათ, არ გინდათ, თქვენ მნიშვნელოვან პროექტებზე დრო არ გჭირდებათ, არც ფინანსები არ ჩევდეთ, რომ ოჯახს მიაქ ეს ყველაფერი, ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები, საკითხები უმჯობესია განახორციელოთ 4 მარტის შემდგომ. გაითვალისწინეთ. ანუ რაღაცები და გადავდოთ. ეხლა გადავდოთ, მიხედეთ ოჯახს, შვილებს, ყოველ ადამიანებს და მათ პრობლემებს, მათ გადაწყვეტას, აი 4-ის მერე უკვე მიხედოთ თქვენ საქმეებს. ეს იქნება უფრო სწორი, ასე ვთქვათ, დაგეგმარება თქვენი მოქმედება. და შეიძლება 4-ის კას. 4-ის კას უშლის ხელს რას? გარკვეული ცვლილებები. არა, რა შეიძლება უშლიდეს და შეიძლება არც უშლიდეს. თოთი ასე ვთქვათ, გააჩნია რა კუთხე და შევხედავთ იმ კას. მაგრამ საქმე რაშია? ცვლილებებია, მისერგლივი და ეს ცვლილებები აფიქრებს იმას, რომ რაღაცა უნდა შეცვალოს, რაღაცა უნდა დაიცვას, საკუთარი პოზიცია, საკუთარი ავტორიტეტი, საკუთარი იდეის პროექტის რეალიზაციის გეგმა და აქ წინააღმდეგობები აქვს. რაც თავარია ურთიერთგაგების შემცირება ხდება. ურთიერთგაგების შემცირება ნიშნავს იმას, რომ ურთულდება პარტნიორული ურთიერთგაგება. ამიტომ შეიძლება დაეძაბოს ურთიერთობა როგორც სახლში, ასევე სამსახურში. მაქსიმალური დიპლომატია შემოკარგება, მაქსიმალური თავდაჭერა ამ ურთიერთობებში აუცილებელია და რას ყველა საკუთარი პოზიციების დაცვა. ამავდროულად, აი ამას რამდენადაც მოახერხებთ, რომ თან ეს დაიცვათ ოღონდ ზერმეტი აგრესიის გარეშე და თან ურთიერთგაგება არ შეამციროთ, ამით უფრო მეტად წარმატებულები იქნებით ამ პერიოდში და ამიტომ ვეცადოთ, რომ ვარიერება მოახდინოთ ერთის ან მეორესთან. მერწყულებს რაც შეეხება გოდერძე, ესე შემოკარგო. თავი პრობლემა თქვენი აგრა არის, ენერგოტონუსი ნელ-ნელა მცირდება, იმუნიტეტი მცირდება, ამიტომ რასაც ადრე უფრო ადვილად აკეთებ, ეხლა ცოტა ბრატად დაგლის ეს პროცესი, ამიტომ მეტი დრო დაუთმეთ ცოტა ჯანმრთელობას, მეტი დრო დაუთმეთ დასვენებასაც საქმესთან ერთად და რაც თავარია რა. განსაკუთრებული ყურადღება პარტნიორთა აზრებს, პარტნიორთა რეაქციებს თქვენს მოქმედებებზე, იმიტომ რომ თუ მათ ეს არ მოეწონათ, შეიძლება გახდეს ეროზული დისონანსი შემომტანი თქვენ საქმეებში, როგორც სახლში, ასევე სამსახურში. ამიტომ აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ ეს თქვენი თანხმედრა იყოს აქ სრული, რომ მათი რეაქცია არ ეწინააღმდეგებოდეს თქვენს სურვილებს და თქვენს გეგმებს. ისე მეწყვილები ძალიან განვიცდით ხოლმე ზამთრის დასასრულს და გაზაფხულის დასაწყისს. კი ბატონო, და მით უმეტეს როცა არ წვიმს, ჩვენი რეინმენი გასულთან განვიცდით სამწუხაროდ. მოდის თევზების დრო და იმედის დილო თქვენ იცით რომ ყოველთვის ზრუნავს მაყურებელს და სულ იყო ხოლმე ასე ვთქვა საჩივრები და საყვედურები რომ რატომ თევზებს ბევრი დრო არჩებათ და ჩვენ ვიზრუნოთ იმას რომ განსაკუთრებით მეტი დრო დარჩენოთ თევზებს და ახლა გისმენ გუბერტ და გისმენ ერთ რამეს გეტყვით ესე პირველ რიგში თევზები ხო ისეთ როგორ ნიშანია ყველაზე დეპრესიული და ძალიან სენტიმენტალური და ზე ემოციური ხო თევზებს უნდა უთხრა ხუთი კარგი ერთის ცუდის საწინააღმდეგოდ რო თქვას არაუშავს კარგი არის მეტყვის ვაჟინ არაუშავს ხუთი კარგი თუ ჩვენ თანაბრად თქვით აუ საშინელება ხდება. გამოდის რომ თევზი თუ კარგს ამობს, ესე იგი მართლა ძალიან კმაყოფილია. ეს ძალიან კმაყოფილი. ესე იგი წყალი არ გაზდის მაგ. ჩემო კარგებო, ეხლა აი რა ვთქვა, ძალიან მიყვარს ეს ნიშანი, ვიტო ძალიან ემოციური, ძალიან ადამიანი. ყველაზე ქრისტიანული ნიშანი, ქრისტიანულ რელიგიას მართავს თორე თევზები. ყველაზე გულმოწყალე, მიმდნობი ხასიათით, ხო, ძალიან ადამიანური და ბავშვური. დიდი ოსტატები სულიერ მიქელანჯელოდან დაწყებული, რა ვიცი, შოპენი დამთავრებული, უდიდესი ოსტატები არიან ამ ნიშნით მოსულები და ქველმოქმედება, მათი საქმიანობა, ქველმოქმედება მარტო სწორედ თევზების ზოდიაქო. ამიტომ პირველ რიგში საუკეთესო პერიოდია. ეხლა თქვენი დროა, მზე გადის თქვენ ზოდიაქოს ნიშანს შემოკარგება. ამიტომ ენერგოტონუსი ყველაზე მაღალი თქვენ გაქვთ. გუნება განწყობა, უმჯობესდება, ემოციური სტაბილურობა გაძლევთ, საშუალებას გამოავლინოთ საუკეთესო თქვენთვისებები, რაც თავარია მზარდი ინტუიცია, ხელს უწყობს სწორი არჩევანის გაკეთებას, სწორი ნაბიჯების გადადგმას. გინდათ შემოქმედებითი კუთხით, გინდათ სამედიცინო კუთხით, გინდათ როგორც ფსიქოლოგები და ფილოსოფოსები ბრწყინვალენი ხართ და ამ პერიოდში მით უმეტეს ორმაგად გამოავლინოთ თამოს. თქვენ ახლა შეგიძლია შედევრის შექმნათ ხელოვნებაში, ნებისმიერ სფეროში. თქვენ შეიძლება იყოს არნახულად გულმოწყალნი და აი ყველას დაუდგეთ გვერდით ამ პერიოდში და ავტორიტეტის საგზნობად ისდება თქვენი. თევზების ზოდიაქოს ნიშანი, რომელთაც ახლა ურთიერთგაგება ყველაზე მაღალია. ნებისმიერ თევზებთან იყავით ახლო, იმიტომ რომ იღბლიანობა ყველაზე მაღალია ამ ნიშანს. ის აფრქვევს ახლა იღბალს, აფრქვევს დადებით განწყობას. თევზები ხო ყველაზე დახვეწილი იუმორის პატრონია. ყველაზე დიდი იუმორისტები ეს თევზები არიან. სასწაული ეგეო თუნდაც ალბერტ ენშტეინის და მისი მსგავსი ისტორიები გაიხსენეთ. სასწაულებია, ხო ამასთან დაკავშირებული ეს თევზებია. თევზები ხო ეს უდიდესი ხატრები და უდიდესი პროზაიკოსები არიან და პოეტები და აქედა გამომნარა ჩემო კარგებო საუკეთესო დრო ახლა. თუ თქვენ არ ახართ ჩართული რომანტიკულ სფეროში, მაშინ ბიზნესი. ოღონდ 10 უთხარით კარგი ხო ბიზნეს სფერო გინდათ მატერიალური მდგომარეობის გამოჯობესების კუთხით, პროფესიონალური კავშირების დამყარების და საინტერესო ურთიერთობების კუთხით, უცხოელებთან
კონტაქტების კუთხით საუკეთესო დრო გაქვს და თან ეს დრო არის 21 მარტ ამდე. ჩემო კარგებო, ამიტომ ეხლა თქვენი დროა. ხანდაზებით იწება. თქვენი დროა, იაქტიურეთ, იაქტიურეთ და ბევრ კარგ რამეს მოგიყოცავ. კარგი, ეხლა ერთი რაღაც დავა კონკრეტოდ კიდე, თქვენ დასაწყისში თქვით რომ ორი კვირა ძალიან ნელა უნდა გავიარო, ერთადერთი ცოტა ფრთხილად. ცოტა ფრთხილად. თქვენ თქვით რომ პარასკევს კონტრაქტებს არ მოვაწეროთ ხელი და ასე შემდეგ, მაგრამ კიდევ რა აღარ უნდა გავაკეთოთ ან არა უნდა გავაკეთოთ. ფრთხილად ვიაროთ, რას ნიშნავს? ფრთხილა სიფრთხილე ნიშნავს იმას, რომ რაც მე აღნიშნე, ხო, აი რაღაც გარკვეულ პერიოდში მე აღნიშნე ხელშეკრულება, არა ორპირ ადამიანებთან ურთიერთობა, არა საერთო რეპუტაციის ადამიანთან ურთიერთობა 4 შაბათს განსაკუთრებით, არა. ყოველ შემთხვევაში ეს პერიოდი თხოვს რას? ცოტა მეტ ყურადღებას ჯანმრთელობისადმი. თუ თქვენ იგზენით, რომ ადვილად იღლებით, ხო? დაისვანეთ. მეტი ურთიერთობა კონტაქტი ხელოვნებასთან. ეხლა ხო თევზების დროა. თევზები რა არის? რელიგია, ფილოსოფია, ფსიქოლოგია, ქველმოქმედება, ხელოვნება. ამ სფეროსთან რაც მეტი ურთიერთობა გექნება, მით უკეთესი. ხალხთან კონტაქტი, რაც შეიძლება მეტი. თქვენს გიყვართ წყალი, ხო? წყლის თქმი ხარ. წყლის ხმას მოусმენეთ, თუნდაც თუ არ დადიხარ და უშაცაც რაოში და ასე შემდეგ, ხო? საოცარი გამწმენდის საშუალება ეხლა ყოველივე ეს. წყალი და მისი ენერგია ყველაზე კარგად გასუფთავებს, გაგწვინდავთ. ამიტომ რაც მეტად გექნება ურთიერთობა იუმორთან, დახვეწილ იუმორთან, ხელოვნებასთან, წყლის სტიქიასთან, ეს არის საუკეთესო კონსტრუქციის საშუალება, საკვირველი. თავისთავად, ნიშნავს და არა მარტო წყლის ნიშნებთან, თევზები კარგად ზნობს თავს, მინდა გითხრა, მიწის ნიშნებთანაც, მაგალითად იგივე კუროსთან, რატო იდროცა ხასიათი ეცვლება, კურო სტაბილურია და სტაბილურობას გზნობს და გზნობს მის სიმაგრეს და ეს ძალიან მოწონს მას. ამიტომ თევზებო, ჩემო კარგებო, ეხლა არის თქვენი ორგანიზმის იმუნიტეტის ზრდის პერიოდი, ნუგეშენიათ არავითარ ინფექციური დაავადებები და ასე შემდგომ. ეს არის პერიოდი, რომელიც ხელშეუწყობს ყოველხრივ წინსვლას წარმატებას და გახსოვდეთ რომ ეს არის პერიოდი რომლის შეუძლებისას ადამიანს შეუძლია საუკეთესო შემოქმედი ნიჭის დონარის გამოვლენა და რაც თავარია თუ თქვენ გინდათ რაღაცის დასრულება და ახალი ეტაპის დაწყება აი ეს პერიოდი ყველაზე კარგია რაღაცა დაასრულე და მოემზადეთ სიახლეებისადმი და სიახლეები უკვე ამ პერიოდში შეგიძლიათ მაგრამ განსაკუთრებით 21 მარტიდან როცა ჩვენ გვაქვს ახალი წელი ასტროლოგიური და გვაქვს დღეღამტოლობა და როცა მზე გადადის ვერძის პირველ ზოდიაქოს ნიშანში და ეწება ახალი ციკლი ასტროლოგიური ძალიან დიდი მადლობა ამომწურავი მიმოხილვისთვის და წარმატებები თქვენს და ჩვენს მაყურებელს თავისთავად ცხადია.